ოთარდანელია ოფიციალური ვიზიტით კატარის სახელმწიფოში იმყოფება. სოფლის მეურნეობის მინისტრმა კოლეგასთან ორ ქვეყანას შორის აგროსასურსათო პროდუქციით ვაჭრობის თემები განიხილა. საუბარი შეეხო ასევე საქართველოდან ცხვრის, მინერალური და უალკოჰოლო სასმელების, მშრალი ხილისა და თაფლის ექსპორტის საკითხებს. ვიზიტის ფარგლებში მინისტრებმა ხელი მოაწერეს ორ შეთანხმებას. ურთიერთგაგების მემორანდუმს სოფლის მეურნეობის სფეროში ეკონომიკური და სამეცნიერო-ტექნიკური თანამშრომლობის შესახებ და ურთიერთგაგების მემორანდუმს ვეტერინარული ჯანმრთელობისა და მეცხოველეობის შესახებ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და კატარის სახელმწიფოს მუნიციპალიტეტისა და გარემოს სამინისტროს შორის. ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა კოლეგასთან. მე მოგახსენებთ, რომ ჩემი კოლეგა გახლავთ ახლა დანიშნული და შესაბამისად ძალიან ბევრი ახალი შესაძლებლობების შესახებ ვისაუბრეთ. მათ შორის მნიშვნელოვანია გაიზარდოს სავაჭრო ბრუნვა ორ ქვეყანას შორის, რომელიც მაინც და მაინც დიდი ციფრით არ გამოირჩევა და ამ დროს ყველა პოტენციალი გვაქვს ორივე მხარეს მოთხოვნა მიწოდების ნაწილში, რათა ერთმანეთს ხელი შეუწყო და ეს მიმართულება გავაძლო და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო გახლავთ ერთობლივი საწარმოების გაკეთება და ინვესტიციების განხორციელება სოფლის მეურნეობის დარგში საქართველოში. საქართველოსა და კატარის სახელმწიფო შორის ხელი მოეწერა ორ შეთანხმებას. ერთი სოფლის მეურნეობის სფეროში ეკონომიკური და სამეცნიერო-ტექნიკური თანამშრომლობის და მეორე ვეტერინარული ჯანმრთელობისა და მეცხოველეობის მიმართულებებით. ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავება ითვალისწინებს თანამშრომლობის გაღრმავებას წყლის რესურსების გამოყენებასა და მეთევზეობის განვითარების კუთხით.